გამარჯობა, მოგესალმები. კეთილი როშენი ფეხი ნიჭიერში. გაგვეცანი თუ შეიძლება. ნიკოლოს სახელაშვილი 13 წლის. ნიკოლოს, რა საქმიანობ? ილუზიონისტი ვარ. მართლა? რა საინტერესო. ეხლა შეგვიძლია ვნახოთ როგორი ილუზიონისტი. წარმატებებს გიგო. ჯერ არო მაგარი ხარ მეტინას. გადასარევი მიხარ უკვე ძალიან მომწონხა. შეიძლება მეკითხებიან რატომ ინდა ილუზიონისტობა. მართალია მამას უნდა რომ ფეხბურთელი ვიყო, დედას უნდა რომ ექიმი გამოვიდე. მაგრამ მე მაინც ილუზიონისტობა ვარჩი. ხო და მართლა რა დგინდა ილუზიონისტობა? ილუზიონისტებს არ აქვს ფინანსური პრობლემები. მათ შეუძლიათ ერთი კუპიურიდან მეორე, შემდეგ მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე კუპიურები გააჩნიათ. აი, რატომ არის ადამიანი ილუზიონისტი? უდანჯო. აა მე სხვა ფოკუსებიც მინდა რომ გაჩვენო, თუ შეიძლება თქვენთან ახლოს მივიდე. მობრძანდი. მე ბართვა ითხო, რა ხედავ? აა მე თქვენთვის წამოგებული მაქ დაახლოებით ესე 4-5 ფუცელი. დიახ. აი. ანუ ფინანსური მაკინაციები გვაქვს ხეხაჩუ. და ფოკუსები მომაძლევს იმის საშუალებას, რა მარტო ჩემ თავს, არამედ სხვებს, სხვებს გავაბედნიერო. ანუ მე თქვენთვის რაღაცა განსაკუთრებულ კუპიურებს ვქნი. ეხლა მე თქვენ დაგირიგებთ სტეფანე, ეს თქვენ. ამას დიმ დამიტავე? 1 მილიონიანები, 100000ები ვარ. მილიონიანია. ნიკოლოს, ეს ფოტო მე არც მაქვს და შენ ფოტოც საიდან გაგ? ილუზიონისტ. სამწუხაროდ ამ კუპიურას ასე მარტივად ვერ დაგიტოვებ. რატო? რადგან ეს არის განსაკუთრებული კუპიურა. ოხო და ჩვენ გვიგე რა ხანდა? არა, ესე გულს. არა, ნახე 2021 რუსთავი ორი ნახერები აწენია. ნიჭიერი. ამ კუპიურის სანაცვლოდ მე შეგეუბნები კის. მათ გულს ვერ დაგწყვიტავთ, ამიტომ პატარა თამაში შემოგთავაზებ და თუ გაიმარჯვებთ, კუპიურები თქვენ დაგჭირდება. უი, უი, უი. კარგი. თამაში მონაწილეობს ლორი კარდი. რუსკა შეგიძლია შეამოწმო, შეგიძლია სხვებსაც გადააწოდო. ხო გავიმარჯვებ. არა ვიცი. როცა შეამოწმებ, დამიბრუნებ. კარტაზე არის ერთი ჯოკერი, ანუ შენი მულტიპლიკაციული ვერსია, სადაც მე ვხატი ვარ. ეს შენ ხარ? Ну, შეძლებს და. ხო, შენ ხარ. და მეორე კარტზე ხატია ჯილდო. ჯილდო, კი ბატონო. ვისკისა ასე. კი ბატონო. თქვენი მიზანი ამ ფოკუსში და თამაში უბრალოდ აი რომ დააკვირდეთ ქისას. კი ბატონო, აკვირდები? დააკვირდები. ამ მატერიალებს ესე. რუსკა, სად არის ქისა? აქ. არა, სინამდვილეში ქისა. აქ არის შენ ხელში, ჩემი მულტიპლიკაციური ვერსია გიჭირო. კარგი, არა უშავ, შეიძლება რაღაცა ვერ შეამჩნიე, თავიდან გავაკეთოთ. აი რუსკა, არინები. ნახე როგორ ატრიალებს ბანკოს, ვერ გავიკეთე. არა რუსკა, ნახე, მე ახლა ჯოკერის ნაცვლად, ანუ ჩემი კარტის ნაცვლად მოგცე როგორ ჯოკერს მოგცე. ქისას მე დავიდო. დარბაზ ხოლო დააკვირდეს კარტებს. 1 2 3 რუსკა ქისა სად არის? აქ არის. არა რუსკა, ამ ჯოკერია ქისა შენ ხელში გიჭირავს. გამარტივი იყო რუსკა, რა დაგემართა? კარგი, გავაგრძელოთ ჩვენი თამაში, მაგრამ ამდენ კარტი უკვე ძალიან გართულდება. გამაგარი ბიჭია. მე ერთ ჯოკერს გამოვაკლებ. და თქვენთან გადმოვინოთ და აგიხსნით ეს ფოკუსი რატო ხდება ასე. ხო გაინტერესებს? კი და. ანუ რეალურად აზრი არა აქვს მე თქვენს ხელში რა კარტს მოგცემთ. მაინც უკაც წავიღებ რაც მე მაწყოს. მე ხო ილუზიონისტი ვარ. აბა რა. მაგრამ შევეცდები ეს თამაში ცოტა გაგიმართოთ, შეიძლება ხელი გამომიწოდეთ. მე თქვენ მოგცემთ ჯოკერს. აჰა. და აქ მეორე ქისა გამოვა. მე კეთილი ილუზიონისტი ვარ. შევეცდები თამაში მოგაგებინოთ. არა, ერთი წუთი თავი. სავარაუდოდ ამდენ ჯოკერშიც ერთ ჯოკერს მოკლებ კლავებით, რა ვერ ხვდები დაშვი. მე მეორე ჯოკერს წესდებით. და კიდე მესამე კუპიურა გამოდის. ანუ რეალურად ამ თამაში არის 3 ქისა, ანუ ფაქტიურად თქვენ ეს თამაში უკვე მოგებული აქვს და შეგიძლიათ კუპიურები დაიწყოთ. აუ, ბატონო. რამდენი ხანია ახმალო, ბიჭო? შენ და მარტვევდი და აქ შევაცურე ცოტა. გადასარევი ბიჭი ხარ. გარდა იმისა რომ ესეც საოცარი ბიჭი ხარ, კიდე პლუს ესე საოცრად ფლობ იმ ამბავს, რაც ეხა ჩვენთან აქ დაატრიალე და ძალიან მისიამოვნე და მე მგონი ნამდვილად საინტერესო ილუზიონისტი დადგება შენგან. და კუპიურისთვის დიდი მადლობა, ძალიან გაჩვენე ჩემი საკუთარი ფული. აი ეს შენ ჩემგან. რუსკა. ჩემგანაც. You know that I'm happy for you.
ნიკოლოზმა შეგვისურვა. მე მგონი უთხრათ კიევი ნიკოლოს. მოკლედ შეგვიძლია უკვე ხმა მივცეთ სტეფანე გისმენთ. მე ისედაც წინასწარ თქვი კი ამიტომ კი. ჩიკა, რა თქმა უნდა კი, კი, ძალიან დიდი კი. რა თქმა უნდა კი. ტიკი გაქვს გელოდებით შემდეგ ტურში. ოჩა. კარგი ვიცი ხარ. უბრალოდ ხუჯიტი. დიახ.